Nice. We watched you in action, Irakli, on Saturday. Yesterday was good. I'm very sorry about our weather. Placing David for a week, and he's enjoying himself doing it. From Georgia, a lot of people in Washington are talking about, are focusing in on. So we're delighted to have you here. And I am hopeful that the conversation with Senator Regards as well, definitely. დღეს აიწყო ჩვენი ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში, დაიწყო აირაეში შეხვედრით, უკუნდა შეხვედრა აირაეს პრეზიდენტთან, აირაეს ხელმძღვანელებთან, განვიხილეთ ყველა საკითხი, რაც არის დაკავშირებული ჩვენს თანამშრომლობასთან, აირაესთან, და ასევე მიმოიხილეთ, რა თქმა უნდა, საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები. აბსოლუტურად ყველა თემაზე ჰქონდა საუბარი, ბუნებრივია, როგორც აირაესთან თანამშრომლობასთან დაკავშირებულზე, ასევე ზოგადად მიმდინარე პროცესებს. ჩვენ ყურადღება გამოვახვილეთ იმ საკითხებზე, რაც ჩვენთვის არის საინტერესო, მათ შორის სოციოლოგიური კვლევების საკითხზეც ჰქონდა ჩვენ საუბარი და გარკვეული კომენტარები ჰქონდა ამასთან დაკავშირებით. ასევე შევეხეთ, რა თქმა უნდა, იმ საკითხსაც, რომელიც არის დაკავშირებული აირაეს ბორდის ვიცე-პრეზიდენტის მხრიდან ნაციონალური მოძრაობის ლობირებასთან, რაც არის ოფიციალურად გაფორმებული. ამ საკითხებზე ჰქონდა ბუნებრივია მშველობა. ჩვენთვის მთავარი ამოცანა არის ეს, რომ გავაგრძელოთ თანამშრომლობა, და ეს თანამშრომლობა უნდა იყოს შედეგზე ორიენტირებული, და შედეგი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის განვითარება. ზოგადად იცით, რომ ჩვენთვის ამერიკის შეერთებული შტატები არის მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, და აირაი წარმოადგენს, ბუნებრივია, ამ ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ ინსტიტუტს, რომელიც მუშაობს საქართველოში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ინტერესებშია, რომ გავაგრძელოთ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა, და ბუნებრივია შევთანხმდებით იმ პრინციპებზე, რომლებიც აბსოლუტურად უნდა დაედოს ამ თანამშრომლობას. So now that we're seated and we have our places, let me welcome our friends from Georgia for these types of. We look forward to hearing your thoughts. I know you're involved in a number of. Time working in Georgia. I had the pleasure of. შევხვდით აიფესის ხელმძღვანელობას, ჰქონდა საუბარი იმ პროცესებზე, რომელიც არჩევნებთან არის დაკავშირებული. ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, საარჩევნო სისტემის თემაზეც, ასევე იმ პროცესებს, რომელიც უკავშირდება უდირის რეკომენდაციების შესაბამისად საარჩევნო კანონმდებლობის დახვეწას. ასევე ყურადღება გამოიხრეთ იმ გამოწვევებზე, რაც საარჩევნო გარემოს უკავშირდება. ზოგადად ჰქონდა საინტერესო დისკუსია ჩვენ მჭიდრო თანამშრომლობთან, აიფესთან, და ეს თანამშრომლობა ბუნებრივია გაგრძელდება.